ხო, ну, ეხლა ეს ტექნიკური მომენტია თითქოს, მაგრამ ჩემთვის საფხედოდ აუცილებელია ჩემთვის, რომ მე აუცილებლად ძალიან ბამზადებ შიდა ფენებს. ეხლა ერთი მე ვარ დარგის ლოგიკის მომხრე, რატომ? იმიტომ რომ ის ფერწერა არა, თვითონ რასაც თვისობრივი რაც აქვს, ის უნდა გამოიყენო. ეხლა ფერწერა უნდა იყოს გრაფიკული. Ну, ეს მარტივი რამეა. ლექსი უნდა იყოს პოეტური პირველ რიგში და შემდეგ უკვე ყველაფერი დანარჩენი, ხო? Ну, ეხლა პოეტური თუ არ არის, ну, მე რა აღარ გამიხლად. სახლი უნდა იყოს კონსტრუირებული და მე უკვე დანარჩენი სხვა, ანუ მე იწება ის სტილისტური გადახრები, როგორც ეს ხასიათობრივი. ასევე ახაც, ну, ეხლა საბაზისო ჩემთვის არის ის, რომ ფერწერა არის გამჭვირვალი საღებავის ის არის, როდესაც წარმოიქმნა ესა და ანუ ის სიმდიდრე თუ არ აქვს, ну, მაშინ ახლა რა აზრი, მაშინ შეგიძლია ეს გააკეთო აკრილში, პლაკატში, ანუ თუნდაც დაბეჭდო. და ამიტომ შიგნით გაცილებით მეტი რამ არის. ეხლა ეს არც ერთი ნამუშევარი საწყიში არ არის ესეთი. ანუ შიგნით უფრო ნათელი ფერი და მე ბევრი გამჭვირვალე საღებავი ედება და თვითონ ეს პროცესი ძალიან არის თანმიმდევრული და ამავე დროს საშუალებას მაძლევს მე მივხვდი რომ აი პირველადი განწყობა შევინარჩუნო მე. ანუ ის არსებობს უკვე საფუძველში. ანუ მე არავარ ასე როგორ ვთქვა ესე ალა პრიმა ქვია მაგას აი ემოციური მხატვრობა თითქოს ნუ როდესაც შენ აი უცებ კეთდება ეს ანუ ეწუდის ჩემთვის ნუ არ არის ჩემ ხაზზე. მე მიყვარს კონსტრუირება. მე როგორ ვთქვი კონსტრუირებისას მე თავისუფალი. ისე როგორც ზოგი ადამიანი როცა ანალიტიკურ რაღაცას აკეთებს, ის მაშინ სიამოვნება, ის მედიტაციაში მაგდურე შედის. ნუ შემეცნებითი ზოგი ემოციური, ხო? ხო და აი ეს კონსტრუირება თან გულისხმობს კიდევ აი სიღრმეს. მე რა კომპოზიციის გამარტივება, რაც უფრო მარტივია, მით უფრო ღრმა უნდა იყოს ფერადოვნად. ადრე ერთმა მყიდველმა მითხრა რა გულახდილად ცოლქმარი მოვიდნენ ერთხელ ჩემთან გალერეას, როდესაც ვქირაობდი მე ჩემ გალერეას ვაკეში, ну, ქირ საკუთარი სოლო გალერეა და იქ ცოლქმარი მოვიდნენ, ცოლს ეტყვა ნამუშევრი შეძენოდა და ქმარი ძალიან კაი პიროვნება იყო, რომელიც აი ალალად ეტყობოდა რომ ну თვითონ არ მოწონს ახლა ეს ნახატები, არ მოწონს კი არა, ну ვერ ხვდება ეს ცოლს რა თუნდა და იმ მაგრამ ეტყობა ცოლი რო უყარს რა, უნდა რომ საჩი ქვერი გავის, მაგრამ უნდა აჯი და ურთიერთობს ქვერი გავის, მაგრამ ну ადამიანს ეტყო და არც მალავს ახლა მაინდა მაინც რომ ну აი არის მის უბრალოდ კონტაქტი არ არის და მე იქ გალერეაში მქონდა რეტროსპექტივა ჩემი ძველი ნახატები ქერო სტუდენტობ, ну უფრო კონკრეტულად რა რეალისტური რაღაცა და ესე წამასაც თქვენ ხატავთ თქვენი ნახატებიო ხო და ესე თუ შეგიძლია დაბა ესე რატო ხატავთ ანუ ახლა მანდ როგორი რამეა რომ მისთვის მსგავსება აღირებული, ანუ რაღაცას რო გავს და ჩემთვის მაგალითად ეს უფრო გავს იმერეთის პეიზაჟებს. ეს ჩემთვის მართლა იქიდან მოსულია, მაგრამ ეს ხედვა რა კურსია? საერთოდ მხატვრობა რა არის? ყველა ხედავთ, უყურებთ, ხედავს ვიღაცა სხვა რა კურსით და მეტი არაფერი, ხა პოეზიაც ეგარი. ხო იცით რომ ამას ყველა განვიცდით, მაგრამ პოეტი შეიძლება უფრო თითის წვერებზე დგას ვახმად ამერქო და უფრო ყურადღებით სიფხიზლე. ამიტომ არ მოვარზი ლოთობა და მხატვრობა და რა. ერთ ეს არის ძალიან სიფხიზელი მდგომარეობა, ხედვა, როგორი რამეა ეს, აი სიფხიზლე თუ არ არის, წამი გაგეპარება და ესეც ხომ მოცემულია ხა მართლა რომ ყველ წერია რა პირდაპირ რომ ფხიზლად იყავი, თორე ისე ჩაივლის ის წამი რომ შენ ვერ შენ იქ არ იქნები. და ეს გაძლევს საშუალებას ასეთ კარგი გაგებით აკონტროლო შენი შემოქმედებითი პროცესი. ანუ შენ პირველადი ემოციით დაიწყო ფერადოვნად და შემდეგ ამატო და ამატო ფენები, ხო? მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ეს ყველაფერი არის უცნაური რამ, რომ ესე იგი ზდასრული ადამიანისთვის როგორია ნახეთ, აი შეიძლება ის ფიქრობდეს ფერის სიღრმეზე, ხო? ეხლა როგორ გინდა სოციუმში თარგმნო, როდესაც აი შენ გინდა აუხსნა სტატისტიკურად ადამიანს, რომელიც აი ნორმალურ ადამიანს რა დავიშოთ, რომ აი ეს კაცი ახლა საქმეს აკეთებს და რა არის ეს საქმე. აი
ეს წითელი ყვითელზე როგორ დაჯდება რა 60 წლის თუ 70 წლის ასაკში ამაზე ფიქრობს კიდე და ძალიან ძნელია რომ მას ამის მნიშვნელოვანება უთარგმნო მაგრამ ჩვენი ხალხი მე მიმაჩნია რომ ძალიან გახსნილი და ნიჭიერი უბრალოდ ჩვენ რატომ გაცვლაკ დამოკიდება აპრიორი რომ არა ვერ გაიგებენ ამიტომ იცით რა კი უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ ისე ვაკეთოთ რომ მათთვის გასაგები იყოს ეს არ არის ეს შეურაცხყოფა ანუ ხო გესმით აი შეურაცხყოფ შენ ადამიანს რომ გინდა რომ ისე უთხრა რომ იმისთვის გასაგებიო რატო ანუ რატო არ გჯერა რომ შენ ის წამოყვება იმ სიღრმეზე ხო წაყვა გალაქტიონს არც ისეა საქმე მე მინახავს ჩვენთან ადამიანები სრულად აი გლეხი მინახავს რომელსაც აი ის ხიბლი იმის დაუნახავს რა აი სვეტთა შეკონება რატო გამოვრიცხოთ